მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GeoGame Pros რიგით მეოთხე ვიდეო და ამ ვიდეოში მე და ჩემი ძმა გადავიღებთ ტანკი ონლაინს. ესე იგი, მართალია პარკური არ მიგვითითებია, მაგრამ ვიპარკურებთ დღეს ძირითადად. ეს არის DM-ი, ანუ დესმაჩი და რა ვიცი. მე მაქვს Hornet Hammer-ი. ძალიან კარგია სხვათა შორის. ძალიან დაბალ რანკებზე ვარ, არ შეიმჩნევა. ხო, რა ეხა Master Sergeant-ი და First Sergeant-ი M0-ები ყავს. მამოტი M1 კი მაქვს, მაგრამ რაში გამომადგება აქ. და ეხლა გადავხტებით აქედან ორივე. მე ნუ მესვრი. ვაიმე, ბუფ! ამოტრიალდი. დადგა, რა მაგარია. ეს კარგი იყო. კარგი გამოვიდა. ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კიდევ გადავიღებთ ასეთ let's plays. თან ბევრს, ხო, საკმაოდ ბევრს. ცოტა ჭედავს თან რო ვიწერთ, მაგრამ არა უშავს. თან ჰორნეტი სრიალაა, ძალიან სრიალებს. დრიფტავს. ხო რა, დრიფტინგია. ძალიან კარგია, დროებით შევიფერხდი. აჰა, წავედით. ესე იგი, ჩვენი შეკრების ადგილი არის ა წერტილი. ა წერტილი, ხო, ა წერტილი CP mode-ში. Capture point. Capture point mode-ში. ეხლა მე ავიღებ კიდევ ერთ სიჩქარეს. არა მკრახელი. უი, დამასწრო. ოხ, შემაიმუნო. ხო, და ავალ და ვიპარკურებთ. მოიცა დამევლით. ო, რატო ჭედავს? მე არ მიჭედა. არ მოუჭედია აქ არც ერთხელ და რაღა ეხა ჭედავს. არა, უშავს, კარგია მაინც, კარგია, კარგია, კარგია. ხო, ესეთი რაღაც. ეხლა დავდგებით ესე. მე ვიდექი ამ ხიდის კიდეზე. დროებით. ლუკა, შემოახედე ჩემს. ხო, შემოხედებულია. ხო და ესე იგი ესე კიდეზე ვიდექით და ის მე ზუკასთან ჩავარდი, ტანკი ონლაინის ბაგი იყო თვითონ, ჩავარდი ზუკასთან და დავიწყე შტურმა. არა და ჩემ კომპიუტერში რომ ვიყურებოდი. აბა მოემზადეთ, მოემზადეთ, მოემზადეთ და პუფ! ვაიმე რა მიქენი ბიჭო. ოპა. მე ვერ ამ self-destructing მომიწევს. არაბული გავაკეთე და მართლა არაბული გავაკეთე. ჩვენი ბრძოლა მორჩება 4 წუთში და დამთავრდება let's play. სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს. კიდევ გადავიღებთ ასეთ ბევრს და ახლა ავალ ისევ ხიდზე. მოდით სხვა ხიდებიდანაც გადმოვხტები, რაღა ამ ხიდს მივახტით. დღეს გოლდი ვერ გოლდი გოლდი გამაზა ჩემმა შტერმა ძმამ. გუშინა იყო. ხო, ზატო გუშინა იყო, 1000-იანი. ო, შემაამონო შენა. ეხა მოვგაზოთ. ოპა, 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 ოპა. ავედით ეხა ეს არის B წერტილი CP მოდში. არა უშავს, მეც მაქვს აღებული ორი. ო, ამ ქარმა ტვინი შეჭამა. მეგობრებო, დღეს ძალიან ქარიანია მინდია. მაგრამ არა უშავს. ესე იგი, გადავხტებით და დადგა ფეხზე, ბრავო! ნამდვილად მაგარი იყო. კიდე კაი, ვასპი არ მქონდა, თორე გააკეთებ და 2000 ბრონზს და ჩვენ ვთამაშობთ გადატანითი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა. შენ მაინკრაფტი მართალია არ არის ის თამაში, რა ქვია, ქსელური თამაში კი, უიმე რომ. ფლეშ. ხო, ფლეშ თამაში. მაგრამ არა უშავს. შეიძლება გადავიღოთ, რა. არ ვიცი. ნახოთ, რა ვიცი. შეიძლება Pocket Edition ვერსიაც გადავიღო საბასთან ერთად და ავტვირთოთ. შეიძლება Pocket Edition-ში ბედვარსიც გადავიღოთ. ხო, რა ვიცი, ნახოთ რა, როგორც ვიზამთ. როგორ განვითარდება მოვლენები შეუძლებელია. ოუ, ობა ბა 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 ბა. უნდა გადავხტე, უნდა გადავხტე. უფ. ეს მე რამდენიმე რა ქენი, რა ქენი. გადადგა, იეს, ბრავო. მაგარი იყო. ეს მე რამდენი ვიდეო? ეს არის ჩვენი მეოთხე ვიდეო. მეოთხე, ოკეი. ოთხი, ოთხი, ოთხი. ძალიან კარგია, სხვათა შორის ძალიან კარგია. ისე კამერაში რომ ჩამდეთ ჯობს. კამერაში გამოგაჩინო? ერთი წამით. სადა ხარ მითხარი? ჩემი ნახტომი შააფასებო. ა წერტილში? და საით ხტები მითხარი? ეს სახლისკენ. რომ ორივე მხარეს სახლია. რიფიერ კიტი რო დევს? ანუ რიფიერ კიტი ორივე მხარეს დევს. აი შენ ხო ხარ? მწვანეა? რა მწვანე სახლისკენ? ხო. ორივე მწვანეა. შენ ამოდი და დამაფიქსირე. ა წერტილისკენ თუ აი საითაც გადავიხრები იქ ხვდები. მაიცა აბა ეხა ა წერტილი მაიცა მაგეთ ხტები? აჰა, ოკეი. მაიცადე ეხა დავაფიქსიროთ, აბა ჰორნეტ არ გამიჭირე. აბა, წავიდა. მზად ხარ? 1 2 და 3. და უფ. სად წახვედი? უი, მეორე მხარეს გადახტა. არა უშავს, მეც კაი. რაც დავინახეთ, კაი. უი, სახლი, სახლი, სახლი. უაიმე, ორივე self-destruct მოგვიწევს. არა უშავს. მალე მათ ჩვენი ბრძოლა. მალე რა, ერთ წუთში. დაახლოებით. წუთი ნახევარი. და მოკლედ უნდა მოვასწროთ კარგი დანახვა. კარგ ადგილას დავსპავნდი და ჩემი ბოლო პარკურს, ბოლო რა ან ბოლოს წინა პარკურს ეხლა იხილავთ. ესე იგი მე ამ თამაშში, ანუ ტანკი ონლაინში მაქვს ის აკაუნთი, რომელსაც ქვია ზუკა კორპორალი, ქვედა ტირეთი და ჩემი ძმის აი აქ აწერია ყველგან, ზევით მარჯვენა კუთხეში ეწერება ყველაფერი და დაინახავთ, თუ გინდათ ვისაც გაქვთ აკაუნთი დაგვიმატეთ. მეგობრებში ყველას მეგობრებში, აბა რა. თავარია კაი კაცი იყოს. ნაგლებს არ ვიმატებთ. ნაგლებს და მაგლებს. ას. აუ რა მაგარი. კარგი იყო. აჰა, ბუფ და ბახ. წავიდა, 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 წავიდა. ბუფ. დადგა, დადგა, დადგა. დადგა, იეს! საბა, ქვედა ტირეთი საბა 84. ძალიან კარგი იყო. ამით ჩვენი let's play დასასრულს მიუახლოვდა და უნდა ავიღო ახლა დემეიჯი. და უნდა მოვკლა. კაი, რა იყო მართლა კი არა. შენ აღმოჩნ. აა და ფი და ხუნა და ო და Very good, very good და ლა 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 ლა. მე ჰამერი მიყვარს ძალიან და ვაპრაკათიებ. მეც. ანუ აპგრეიდი. ხო, აპგრეიდი ძალიან მნიშვნელოვანია და თავიდან არის 50 თუ რამდენი აპგრეიდია ბიჭო. ხო, 50-ია. აი ჩვენი ბრძოლაც დამთავრდა, მართალია ფული არ მოუწია, მაგრამ გავდივართ და არა უშავს ფული, მთავარია პარკური იყო კაი. ესე იგი, დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ნახეთ ჩვენ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ნახეთ ჩვენი წინა ვიდეოები. ნახვამდის.